ვალდის კანიონის შენარჩუნების მოთხოვნით აქცია მიმდინარეობს მარტვილის მერიასთან. დემონსტრაციის მონაწილეები კანიონის 40 წლით იჯარის წესით გასხვისებას აპროტესტებენ. დავით მანია დეტალებით. Те ახლოა საპროტესტო აქცია უკვე დაახლოებით 1 საათია, რაც მიმდინარეობს. მე ჩემს კოლეგას ირეკლი შენგელიას ვთხოვ პირდაპირ ეთერში გვაჩვენოს აქ შეკრებილი ადამიანები, აქ ადგილზე არიან როგორც ბალდის კანიონის მცველები, ასევე მათი მხარდამჭერები სხვადასხვა ქალაქიდან. შეიძლება თამამად ითქვას, რომ საკმაოდ ფართომასშტაბიანი აქცია არის და როგორც უკვე ვუთხარით ფორმულას მაყურებელს, ბალდის კანიონის მცველები და ეს ადამიანები, რომლებიც ახლა აქ არიან შეკრებილები, აპროტესტებენ ბენ ბალდის ხეობაში არსებული ბალდის კანიონის 40 წლით ინვესტორისთვის იჯარის წესით გადაცემას, ასევე ფორმულას მაყურებელს შევახსენებთ, რომ სწორედ ამ პროცესებიდან გამომდინარე რამდენიმე დღის წინ მოხდა ფიზიკური დაპირისპირებაც კი ბალდის კანიონის მცველებსა და მშენებლობაზე დასაქმებულ ადგილობრივებს შორის, რა დროსაც დაჭრეს ორი ადამიანი, ერთ-ერთ მათგანს 7 ჭრილობა აღენიშნებოდა, ცივი რაღაც და საჭირო გახდა მისი ჰოსპიტალიზაციას, თუმცა ამ დროისთვის მის ჯანმრთელობა საფრთხე არ ემუქრება. ჩვენს გვერდით იმყოფება სალომე სიმონია, ბალდის კანიონის ერთ-ერთი მცველი. სალომე, პირველი კითხვა გვექნება, რა პასუხები მიიღეთ უშუალოდ პასუხისმგებელი პირებისგან, როგორც ინვესტორებისგან, ასევე ვიცით, რომ კითხვები დაგროვდა დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან. ბალდის კანიონზე ჩავიდნენ, რომელსაც ასევე საკითხი. ეს პროტესტი ახლა რაც მიმდინარეობს, ეს აქცია, რაც ახლა მარტოში მიმდინარეობს, სადაც წარმოდგენილი არის ფაქტობრივად მთელი საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან და რეგიონებიდან, ეს პროტესტი მიემართება სწორედ იმ ადამიანებს, პასუხისმგებელ პირებს, რომლებიც თითქმის ერთი წელია უკვე არანაირ, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობას არ იღებენ თავის თავზე, აბსოლუტურად გაურბიან ამ კომუნიკაციას ადამიანებთან და ასე ვთქვათ, აი სრულიად მივიწყებული ვყავართ და სრულიად იგნორირებული და უგულებელყოფილი ყავართ ამ ადამიანებს. ეს პირველ რიგში არის ესე ბაღალჩინოსნები არიან, ესე იგი სამინისტროს, გარემოსდაცვის სამინისტროს მინისტრი, მისი მოადგილე, გარემოსდაცვის სააგენტო, ხო, რომლებიც აბსოლუტურად პირდაპირ არიან პასუხისმგებლები იმაზე, რომ აი ამ პრობლემაზე, რომელიც არსებითად არსებობს ამ რეგიონში და არსებობს ეს პრობლემა, მათ მოუწევთ ამის აღიარება, ხო? არ შეიძლება ამდენი ადამიანის აიგნორება და ამდენი ამდენი ასე ვთქვათ უგულებელყოფა. ამიტომ ჩვენ მივმართებით სამინისტროს პირველ რიგში, რომ და მოვუწოდებთ, რომ აიღონ პასუხისგებლობა ამ საკითხზე. ჩაბერდა პირდაპირ ეთერში უსმენდი სალომე სიმონიას, ბალდის ხეობის ერთ-ერთ მცველს. ჩვენს გვერდით იმყოფება ასევე ბაჩო თვარაძე, რომელთანაც ასევე გადავალთ კითხვით. ბაჩო, უშუალო დაპირისპირების ნაწილზე მინდათ კითხოთ, რომელიც ამდენიმე დღის წინ მოხდა და თქვენი ერთ-ერთი თანამებრძოლი დაიჭრა. სხვადასხვა ვერსიები ვრცელდებოდა მომხდართან დაკავშირებით. ერთ-ერთი ვერსია იყო, რომ ძმებ ხურცილავებს ითქოს და ჰქონდათ მოტივი კარავში მოვარდნის, ითქოს თქვენი მხრივ ხო შეურაცხყოფა მათი ოჯახის წევრების მიმართ. ამ ნაწილში როგორ მოხდა, რომ ეგ სული სიცრუეა, ეგ რომ მოგონილი საქმე არის, რომ თვითონ ჩვენ ვაყენებთ შეურაცხყოფას, თვითონ იმ მოწმეებმაც დაამტკიცეს, რომ არანაირი პროვოკაცია არ ყოფილა პირიქით. ეს ქალი აწყობდა პროვოკაციას, ამ პროვოკაციას ინდიკო ძალიან მშვიდად შეხვდა. ერთადერთი რაც კითხა იყო ის, რომ მეგრული იცით თუ არა, ძმებ ხურცილავებს რაც შეეხება, ჩვენ ეხა იმასაც გვაბრალებენ, რომ არასწორად მოიქეცეთ, რადგან ადამიანებს ხელი შეუკარით. ადამიანებს, რომლებმაც ეცადეს მოეკლათ ადამიანები, დაეჩეხათ და ამ ადამიანებს იმის მაგივრად, რომ ჩაეკოლათ, რასაც გვაბრალებენ, ადგნენ ბიჭები და ხელები შეუკრეს და პოლიციას სამართლებრივად გადაცეს. ამიტომ ფაქტებიც ადასტურებს იმას, რომ ყველაფერი მოგონილია, რასაც კომპანია გვაბრალებს. ეს საპროტესტო აქციები როგორ ხასიათს მიიღებს? დღეს ვნახეთ, რომ საკმაოდ მასშტაბიანია. პირველ რიგში დიდი მადლობა ამ ხალხს, ვინც ჩამოვიდა, ვინც გულთან მიიტანა და ხვდება, რომ ეს პრობლემა ბალდელების არ არის, მთელი საქართველოს. აქციები როგორ გაგრძელება, ამას დღეს ან ხვალ აუცილებლად გავაჟღერებთ. აქ რაღაც გეკვირი, პირველი მოთხოვნა რაც არის, რომ ხელშეკრულება აუცილებლად უნდა გავხდეს და ინდიკო ჯალავა უნდა განთავისუფლდეს. ეს არის ჩვენი მთავარი მოთხოვნა. მადლობა თქვენ უსმენით ბაჩო თვარაძეს, როგორც მიწის ფორმულას მაყურებელმა, ბალდის კანიონის მცველებზე თავდამსხმელი ძმები ხურცელავები ამ დროისთვის პატიმრობაში რჩებიან, თუმცა ისინი წარდგენილ ბრალს არ აღიარებენ. საპროტესტო აქცია კი გრძელდება და მარტვილის მერის შენობასთან საპროტესტო აქციის დასრულება
დამარცხების შემდეგ აქ შეკრებილი ადამიანები უკვე გადაინაცვლებენ მანქანებით მსვლელობით ბალდის კანიონთან.